ეს დაპირებული პირდაპირ ეთერია დღეს შესანიშნავი სტუმრები ყავს მოწვეული თქვენთან ეთერში. ქალბატონი თინა ტოპურია, თქვენთვის კარგად ნაცნობი აკადემიკოსი და ასევე წიგნის ავტორი, რომელზეც მე ანონსი მქონდა გაკეთებული, მითი და რეალობა, რომელიც არის შესანიშნავი ნაშრომი არის ნამდვილად და მისი ავტორი მოუწვიეთ ექიმი ბატონი იაკობ ლეჟავა. ეს ამ წიგნის სახელწოდება მითი და რეალობა, როგირამ აცრებზე, ვაქცინაციაზე, იმუნიტეტი, პანდემია, ბიოიარაღი და ასე შემდეგ აბსოლუტურად ეხება მთლიანად ეს წიგნი პროფესიონალურად ძალიან და ძალიან გასაგებ ენაზე, რომ ყველასთვის გასაგები იყოს. ჩვენ პირველ ნაწილში ამ წიგნზე ორიოდე სიტყვით და მის ავტორთან ვისაუბრებთ ძალიან მცირე დროით და შემდეგ გადავართ უკვე მთავარ თემაზე. როგორც იცით, უკვე გააქტიურდე ნაცრებზე, უკვე დაიწყო საუბარი და ამაზე გვექნება ქალბატონ თინასთან საუბარი, ასევე წამალი პარაცეტამოლის თემაზე არის ატეხილი დიდი სკანდალები და ამაზე ვსაუბრებთ. ეხლა კი მე მინდა ამ შესანიშნავი წიგნის ავტორთან, რომელიც დიდი შრომის შედეგად შეიქმნა და ერთადერთი სახელმძღვანელოა მეგობრებო ჯერჯერობით საქართველოში, ძალიან დიდი დადებითი გამოხმაურება მოყვა ყველა ცნობილი ექიმებისგან, დამსახურებული ექიმებისგან, ავტორიტეტული პიროვნებებისგან. შეიძლება ითქვას, რომ ეს წიგნი რო ითარგმნოს სხვადასხვა ენებზე, მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანას ესე იგი დიდი პოპულარობით ისარგებლებდა. მე ახლა მინდა ბატონ იაკობს მოკლედ შევეკითხო რამ განაპირობა ამ წიგნის გამოშვება და როგორ შეიქმნა ეს წიგნი მოკლედ რომ აგვიხსნათ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მინდა გითხრათ, რომ 80 საუკუნის 90-იანი წლებიდან დიდხანს 2000 წელი მომეწია ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრება. და ჩასვლისთანავე იმავე წელს ერთ-ერთ ქართულ ოჯახში უერცრად საწოლში გარდაიცვალა შვილი ბავშვი. და თქვეს, რომ ეს არის ბავშვი და უეც არის სიკვდილი. თუმცა ასეთი რამ შვილი ბავშვი. ეს აქ ქონდა გაგონილი სიმართლე გითხრათ, იმიტომ ჩემ დროს არ ისწავლებოდა და ესეთი ნოზოლოგიური ერთეული არ იყო. დიაგნოზი არის ასეთაერი ზუსტად. შვილ ბავშვთა უეც არის სიკვდილი საწოლში. ესე დიაგნოზია და რამ მიზეზი არაფერი ცნობილი არ იყო. შემდეგ ასევე გავიგე, რომ აუტიზმით ავადდება ბავშვები, ნერვული სისტემის დაავადებით. ესეც არ ქონდა გაგონილი. ას ნასწავლი იმ დროს არ იყო ჩვენთან არც საბჭოთა კავშირში ასეთი ნოზოლოგიური ერთეული ცნობილი დაავადება. აუტიზმი, მუტიზმი, კი ბატონო, ყველამ ვიცოდით რაც იყო, მაგრამ აუტიზმი არა. რა თქმა უნდა, ენა არ ვიცოდი სიმართლე გითხრათ, რომ ჩავედი და ერთ ვერაფერს მივახცევდი, რომ დამეწყო ძიება ლიტერატურის, მაგრამ შემდეგ ამიადგილდა, როდესაც 21 საუკუნის დასაწყისში შემოვიდა ინტერნეტი, ასე თქვა, ხმარებაში და ნებისმიერი ინფორმაცია იყო ხელმისაწვდომი ნებისმიერ ენაზე და აღმოჩნდა, რომ მთელი რიგი მეცნიერებისა, ექიმებისა, პრაქტიკოსი ექიმებისა ამ დაავადებებს ერთსა და მეორესად უკავშირებენ აცრებს, ვაქცინებს. დავიწყე შეგროვება საინტერესო მასალის და ასე გრძელდებოდა თითქმის 200 წელი. ბოლოს გადავწყვიტე ეს
წიგნის სახით გამომეცა ჩემი შეგროვებული მასალა, მაგრამ უნდა ვთქვა, რომ ამ უეცარი სიკვდილისა, შვილთა უეცარი სიკვდილისა და აუტიზმის გარდა სხვა დაავადებებზეც იყო კავშირი გამახვილებული ყურადღება. და იქაც მეცნიერები მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ მიზეზი თავად ვაქცინა კი არ არის, როგორც ასეთი, როგორც იყო ადრე და თითო ნემსი, თითო ვაქცინა კეთდებოდა, არამედ მათი კომბინაცია. ანუ დაიწყეს გამოშვება სამვალენტიანი, ეგრეთ წოდებული სამვალენტიანი, 4 ვალენტიანი და მეტი, ეს იყო ჯამი შეგროვებული სხვადასხვა დაავადებათა მოყრილი, ახლა არ დავასახელებ რომელი რა და ეს რომ გაუგებრობა არ გამოიწვიოს. და ამ ერთობლიობამ, რადგან ტოქსიკოლოგიაში იცით როგორ არის, დავით 1 + 1 + 1 3 არ უძრით არასოდეს. ის არავინ არ იცის რამდენს უძრით, იმის და მიხედვით რა კომპონენტებია ეს რის გაშედგება და მათი ურთიერთქმედება არავის არ აქვს შესწავლილი. ამიტომ მოუწოდებდნენ, რომ ისევ დაბრუნებული იყო ძველ მეთოდს და თითო ნემსით თითო ვაქცინა გაეკეთებინა და არა ესე შეუღლებული. მაგრამ დიდი წინააღმდეგობა შეხვდათ ფარმინდუსტრიის მიერ, თითქოს და დაავიწყდება, ძვირი დაჭდებაო, ასე ცალსალკეო და შეიძლება შობილს დაავიწყდეს ვაქცინაციის თარიღი და გამორჩევდა, ასე ვთქვათ, ზიანი მიადგეს ბავშვს. ეს ცოტა ესეთი პრიმიტიული ახსნა იყო, მაგრამ სამწუხაროდ დღემდე მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტმა ტრამპმა მოსვლისთანავე 2016-ში, სწორედ 15-ში გაებაჭდა 16-ში ინაუგურაციის მერე 5 დღეში დანიშნა სპეციალური სამსახურის უფროსად რობერტ კენედი უმცროსი და მას დაავალა ყველაფრის შემოწმება. იმიტომ იქამდე იყო მისული, რომ ამ უეცარმა სიკვდილმა და განსაკუთრებით აუტიზმმა არ ნახული პანდემია გამოიწვია. იყო ამ მაცრების შედეგად იყო სასამართლო პროცესები. ძალიან ბევრი, მაგრამ ფარმინდუსტრიის ასე ვთქვათ, ესეურებმა 86 წელს, ჯერ კიდევ 1986 წელს რეიგანის დროს მიაღებიეს კონგრესს კანონი, რომ ფარმ კომპანიები არაფერზე პასუხს არ აკეთებენ. თუნდაც სიკვდილი გამოიწვიოს აცარამ ვაქცინამ და გადასტურდეს ეს, რომ ვაქცინის მაინც პასუხს არ აკეთებენ. იმიტომ ძალიან ბევრი საჩივარი შედიოდა და მათ უწევდათ მანამდე ჯარიმების გადახდაც და ვერაუდიოდნენ და თან ესეთი კანონი მიაღებინეს. და ამის დაცვად ისეთ რაღაცა შეიქმნა სპეციალური სასამართლო, რომელიც იმდენად ბევრი საქმე იყო დაგროვილი, რომ ცალკე სასამართლო შეიქმნა ვაქცინებით გამოწვეული პარასოლებელი შესაძლებლად. მაგრამ იქა ძალიან ძნელი იყო, რომ ადამიანს დაემტკიცებინა, რომ ეს ნამდვილად ამის შემდეგ მოხდა ეს გართულება ამ ვაქცინის მერე და არა სპონტანურად რაღაც სხვა მიზეზი. და ამიტომ როგორც წერდნენ სტატისტიკოსები, მხოლოდ 1% თუ აღწევთ, რადგან რომ წლები და ძალიან დიდი ხარჯი ჭირდებოდა სასამართლო პროცესს, ბევრს აღარ შექონდა საჩივარი, მაგრამ ის კი შეიტანა მილიარდობით გადასახადი დაუჭირა სახელმწიფოს, სპეციალური ფონდიც დააარსეს. ასე თუ ისე ტრამპმა მოინდომა რობერტ კენედი უმცროსთან ერთად ამის შესწავლა. ის პირდაპირ ამბობდა, იცით, რომ რომ პრეზიდენტი იყო,
არ დავუშვები აუტიზმის გამომწვევ მასობრივ ვაქცინაციას. 2014 წლის მარტში ამბობს პრეზიდენტი ტრამპი. სანამ პრეზიდენტი გახდება. ეს მკვლელობები ფარმაცევტული ინდუსტრიის გისარზეა. ამის შემდეგ, ეხლა ძალიან რომ არ გამიგრძელდეს, ის არ დასწავლდათ, როგორც იცით, კრედიტის ომების მიღება. 20-ში ბაიდენმა გაიმარჯვა და არა ტრამპმა და ეხლა ისევ რობერტ კენედის მეშვეობით უკვე რაღაცას მიაღწიეს. ეხლა 7 ბავშვთა და ფეხმძიმე ქალთა აცლები არ გაწალეს. და ასე კიდევ სხვა ნოზოლოგიური ერთეულებზეც არის, მაგრამ ეხლა იმას არ გავაგრძელებ. ეს სიტყვით შევეცადე მე, რაც შემეძლო, ეს მასალა გამომეცა. შესანიშნავი ციგნია, მაგრამ ცოტა. აქვე მინდა ერთი აქ მიწყია და მინდა გაინტერესებულ კითხვას უთხრას. შეიძლება ზოგმა თქვას, რომ ეს არის შეთქმულების თეორიასთან დაკავშირებული. აბსოლუტურად არა. შეთქმულების თეორია რაც იყო, ის ახლა ოფიციალურად ტრამპმა, პრეზიდენტმა ტრამპმა აღიარა, რომ ეს არის deep state. ეს არის შეთქმულების თეორიის ავტორის და განხორციელებელი და უკვე თეორია აღარ არის. ეს პრაქტიკაა და შემთხვევნა იქნება, რომ ჯერ აუცილებლად წაიკითხო წიგნი. სანამ რა თქმა უნდა ზოგს უყვარს წინასწარ სათაურის მიხედვით აზრის გამოტანა. და დამოუკიდებლად გადაწყვიტო. თეორიასთან გვაქვს მართლა საქმე თუ პრაქტიკულად უკვე დიდწილად განხორციელებულ შოკის მომგვრელ მოვლენასთან. აი ეს არის შემთხვევნა კითხვისადმი. სხვა შეკითხვები რაიმე გაქვთ? შეკითხვა ჩვენ ძირითადი თემები ახლა ქალბატონთინასთან იქნება, მაგრამ ერთი შეკითხვა მარტო და ძალიან ცოტა არის ეს წიგნი დაბეჭდილი. ჩვენთანაც ახლა აქ ჩვენ გვაქვს რამდენიმე წიგნი დარჩენილი, დაახლოებით 20 წიგნი. ძალიან ცოტა უნდათ ხალხს, მაგრამ თუ დაიბეჭდება კიდევ, თუ გეგმავთ რომ კიდევ რომ განმეორებით დაიბეჭდოს ეს სახელმწიფო. ისეთ შეასრულო ახლა ხალხ გამოვიდა და მე ვფიქრობ არავიშავს გაინტერესდა ჩვენი არ ძალიან საინტერესო მე არ ვიცოდი ბევრი რა თუნდაც ყველაფერს ეხება პატრიცებულო ტელემაყურებლებო მეგობრებო აბსოლუტურად ესე დაწყებული პირბადიდან აი რამხელა რამდენი რამ არ ვიცოდი ჩვენ აბსოლუტურად ყველაფერს ეხება და თანაც ძალიან გასაგები ენაზეა და ძალიან საინტერესოა რომ კითხვას რო ვიწყებ აი ეს კიდე ვიღაუშებ ხელს ეს ნაცვლად თუ შეიძლება გავგითხრა რომ იცოდე რომ ეს იგი არ არის სამედიცინო სახელმძღვანელოების პრინციპით შედგენილი. ჩვენ ახსენეთ სახელმძღვანელოება დაიბეჭდათ გამართებისთვის და არც მხოლოდ მედიკოსებისთვის განკუთვნილი სამეცნიერო სტატიების კრებული. მასში ყველასათვის გასაგებ ენაზე დაწერილი პუბლიცისტური წერილებია და გათვალისწინებულია ნებისმიერი პროფესიის კითხვისთვის ექიმების ჩათვლით. ვისაც კი შეხება ჰქონია 21 საუკუნეში ხელოვნურად შექმნილ პრობლემასთან, COVID პანდემიასთან, სახელმწიფოს მიერ შემოღებულ ამგრძალავ ზომებთან და ნაძალადე ვაქცინაციასთან. ისე ვიტყვი ახლა და დავამთავრებ, რომ ეს ნაძალადე ვაქცინაცია ჩემო მეგობრებო, ეს არის პირდაპირ შემიძლია თქვა დანაშაული. და რატომ ვეთქვით? ნაძალადები ვაქცინაცია უკეთდება მხოლოდ და მხოლოდ საქონელს. ადამიანს არა. ადამიანს ძალით ვერ წამალს დავალევინებთ, ვერც ნემს გაუკეთებთ, თუ მას არ უნდა იმწამლით მკურნალობა. ეს მისი ნებაა. და ამიტომ ყველამ აცრებდეს, რა თქმა უნდა, ზოგს ჯერა რომ ეს კარგია. კი ბატონო, მაგრამ ყველა უნდა გაეცოს ეგრეთ წოდებული
თანხმობის ინფორმაციული თანხმობის საბუთი არსებობს. სადაც წერია, რაზე მოქმედებს ეს არის თუ ის ვაქცინა, რა შეიძლება მოყვეს მას. ყველაფერს ამას უნდა გაეცნოს მშობელი, ან თავად სასულიერო და მოაწეროს ხელი და შემდეგ გაიკეთოს ვაქცინა. სასურველია რომ ჩაიწეროს თავისი საკუნის, საიდანაც მას გაუკეთება ეს ვაქცინა, მისი სერია, ნომერი, ყველა მონაცემები. ეს აუცილებელია შემდგომი მეცნიერული დამუშავებისთვისაც, სტატისტიკური მონაცემების დაჯგუფებისთვის და იმაში გარკვევისთვისაც, რომელმა გამოიწვია სად დამზადებულმა, რა თქმა უნდა, რომელმა არ კომპანიაში, როდის, რა ნომრით. ეს ჩვეულებრივი ამბავია, ყველაფერზე იწერება ეს თაირი და დამზადების ვადები. ეს არის ჩემი თხოვნა. ამას მიაღწიეთ ყურადღება. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ ბატონო იაკობ, აი ასეთი შესანიშნავი ნაშრომისთვის და ძალიან ბევრი დამირეკა და თქო რომ მადლობა გადმომეცა თქვენთვის. მე მინდა ვთქვა რომ მიუხედავად იმისა რომ წიგნი გამოვიდა სულ რაღაცა 2 კვირის წინ, გამოვიდა სულ 300 ეგზემპლარი, რა ძალიან ცოტა. გაყიდვაში აღარ არის, ფაქტობრივად გაყიდვაში არც ყოფილა. ნაწილი დარიგდა, ვისაც ჩათვალა ბატონმა საჭიროდ ავტორმა. ნაწილი აი თქვენი დახმარებით თქვენი ოფისიდან გაიყიდა მსურველებზე. ნაწილი ჩემმა მეგობრებმა აიღეს და ნუ ჩვენმა მეგობრებმა ასე ვთქვათ. და მოთხოვნა არის ძალიან დიდი, ამიტომ მე ძალიან ვთხოვთ ბატონო იაკობ, რომ უახლოეს დროს კიდე მოგვაწოდოთ ეს წიგნები, იმიტომ რომ დღესდღეობით არ ყოფილა საქართველოში არანაირი ნაწარმოები სტატიების გარდა, რომელიც მისცემდა შეფასებას იმ ყველაფერს, რაც მოხდა, რა ჩვენ გადავიტანეთ და მინდა გითხრათ, რომ თითქოს ეხლა ხანს იყო, მაგრამ მეხსიერება, ესე იგი, კაცობრიობის მეხსიერება გახდა ძალიან მოკლე და ბევრს არ ახსოვს უკვე ბევრი რამ. მაგრამ ის რა ჩვენ ქვეყანაში ხდებოდა, ისეთ სხვა ქვეყნებში უფრო მეტად იყო იზოლებითი ვაქცინაცია. თქვა სადღაცა იყო რომ პურს ვერ იყიდით, მაღაზიებში არ უშვებდნენ, ტრანსპორტში არ უშვებდნენ აუცრელებს. ჩვენთან ამ დონემდე არ მისულა, იმიტომ რომ მაინც რაღაც წინააღმდეგობას ჰქონდა შედეგი. დიდი წინააღმდეგობა გამწია ჩვენ როგორც მეცნიერთა ჯგუფმა, ასევე უბრალო ადამიანებმა, ვის ქუჩაში მიტინგებს აწყობდნენ, განუცებლებდა და ამაზე მე სულ ლაპარაკობდა, მათი მადლობელი ვარ ყველასი. მაგრამ ის რა ჩვენთან მოხდა ვაქცინაციის დროს, კოვიდის დროს, აი ეს ჩაკეტვები, ეს დარჩი სახში და განსაკუთრებით ჩემთვის შემზარავი იყო ერთი რამ, როდესაც ქართველმა ადამიანმა მოაწერა ხელი იმაზე ბევრმა ქართველმა, რომ მიცვალებულს ასაფლავებდა წესის აგების გარეშე, სახში მიყვანი მიბრძანების გარეშე, პირდაპირ შავი ცელოფანის პარკებით. ამას აიძულებდა მას სახელმწიფო მანქანა. ანუ გარკვეული ჯგუფი ამ სახელმწიფო იმისა, ამ ჯგუფს ერქვა უწყებათა შორისო რაღაც უწყებათა შორისო აღარ მახსოვს დაჯგუფება ზუსტად. და ადამიანებმა მართებულად დაარქვეს მის მონაწილეებს კოვიდ ფაშისტები და დღემდე ამ ადამიანებს ეს სახელი შერჩათ. და მას ვერ ჩამოირესხავენ ვერასოდეს. აი ხლა წიგნის გამოსვლამდე და ისედაც და მით უმეტეს წიგნის ანონსი როცა დადო გამომცემელმა ბატონმა ზაურნაჭყებიამ თავის Facebook გვერდზე, მე წავიკითხე კომენტარები. აი და ყველა ახსენებს, რომ აი კოვიდ ფაშისტები ყდაზე გამოტანილია ეს ადამიანები, გაჩვენებთ. რატო არიან ესენი, ვიღაცა წერდა, რომ ჩაწყობით არიან, რას ქვია ხალხო ჩაწყობით, რაღაც ცერცვაძემ იმ ქვეყნიდან ჩააწყო, რომ ყდაზე მოხვედრილიყო კოვიდ ფაშისტებში თუ რაზე ალაპარაკი. ნუ რაღაც ვიღაცა წერდა რა საჭიროა ესეთი წიგნები, როდესაც ჩვენ ყველაფერი ეს ვიცით, ჯერ წაიკითხეთ მეგობრებო და მერე მიეცით შეფასება. თქვენ კი არა, ბევრი რამ ისეთია აქ ნიუანსები, რომელიც მეც არ ვიცოდი და ბატონმა იაკობმა სადღაციდან მოიზია, უცხოენოვან წყაროებს ფლობდა, კარგად იცის ენები და არის მოაზროვნე, კარგი ექიმი, გარდა ყველაფრისა და კარგი პატრიოტიანი მოქალაქე. და მან შეძლო ამის გაერთიანება და ამას ისეთ მარტივ, პრიმიტიულ და ამავე დროს უმდიდრეს ენაზე დაწერა და გადმოცემა, რომ ნებისმიერი ადამიანისთვის გასაგებია.
აგერ გუშინწინ ფხაკაძის რაღაცა ის იყო ლაივი იყო მაგალითად და ის ხდება და ბრალს ვიღაცას ეჩხუბებოდა არ ვიცი ვის მეო ბილ გეიტსის ცოლთან დავდივარო კოქტეილებზეო და თქვენო დამლაგებლებთანო აი ჩვენი მიზანი არ არის ბილ გეიტსის ცოლის კოქტეილების ხალხთან საუბარი ჩვენი მიზანი არის ზუსტად იმ დამლაგებლებთან ლაპარაკი და იმ მომსახურე პერსონალთან რათაც გვაქცია ჩვენ ამ ევროკავშირმა თუ ამ გლობალისტებმა თუ რაც გინდა დაუძაღე ბიზნესმა და დღეს მთელი საქართველო ვართ ვიღაცის მომსახურე პერსონალი ჩვენი ბავშვები გლობოზე ზიან სახში მოაქვთ ან მარკეტებში მუშაობენ ან უმუშევრები არიან მუშაობენ მენაგვეებად დამლაგებლებად და ასე შემდეგ იქაც აღარ არის იქაც უცვლელი იქაც აღარ არის იქაც უკვე ჩაანაცვლეს ეს კიდევ მეორე მომენტია თემებზე ეს დავამართოთ გამართებისთვის ეს პირველი ნაწილი დაწერილია კოვიდამდე და შეეხება სულ სხვას ეს როგორ გითხარით შვილბავშვთა უეცარ სიკვდილს აუტიზმს წითელას ჰეპატიტს და სხვა დაავადებებს და მათთან დაკავშირებულ აცრებს ანუ ვაქცინებს აი შემდეგ უფრო მოზრდილი ნაწილი ის უკვე არის კოვიდთან დაკავშირებული და ვფიქრობ შეიძლება ზოგს სწორედ წინა ნაწილი უფრო ზოგიერთი უფრო დაინტერესდეს წინა ნაწილით პირველი ნაწილით რომელიც ზოგადად შეეხება დაავადებებს ზოგს ორივე ეს უკვე ინტერესია დამოკიდებული მე კიდევ შევახსენებ ჩვენს მეგობრებს აყურებლებს რომ ჩვენთან ქართველთა დიეტენების ოფისში ამ წიგნის ყიდვა შესაძლებელია 4 შაბათს 18 საათიდან 21 საათამდე 4 შაბათობით ხო და მხოლოდ 20 ეგზემპლიარი გადარჩენილი აღარ არის პრაქტიკულად ხო და ვინც მოასწრებს და იჩქარებს ალბათ შეიცეს ყოველ შემთხვევაში შეუძლია დაგიკავშირდონ და დაუბრუნოთ ხო თუ მოსვლა ვერ მოახერხეს თემებზე ქალბატონო თინა ჩვენ უყურეთ მედია საშუალებებით უკვე რომ გააქტიურდნენ ძალიან აი მე მაყურებელს ახლა მოუწოდებ რომ მობილიზაცია იყოს და გაზიარებები გააკეთოთ ესე დაიწყეს უკვე აცრებზე მოწოდებები დაახლოებით 200,000 ვაქცინაა დამზადებული შემოტანილი და ვარაუდობენ ისა ამბობენ რომ 6 თვიდან 5 წლამდე ბავშვებისთვის ესე იგი ეს ეხება უფრო რისკ ჯგუფებს ესე იგი ჩვილი ბავშვები 6-დან 5 წლამდე ასევე მოხუცები და ასევე ორსულები აი ესენი არიან გათვალისწინებულები პირველ რიგში და იგივე სიმეორებს ჯანმრთელობის დაცვის ministrits იხილ სარჯველაძე განმარტებას გავაკეთებ ცოტა რესტორატებში გამოდივიდა და ქალბატონი თინა როგორც ექიმი და პროფესიონალი თვითონ ისაუბრებს სამწუხაროდ ექიმი იაშვილის კლინიკის დირექტორმა ბატონმა ივანე ჩხაიძემ განაცხადა რამდენჯერმე ამ დღეებში საინფორმაციო საშუალებებით რომ 200,000-დან ყველაფერი არის უფასო მობრძანდი დაეცერითო და გამოყო რისკ ჯგუფები რისკ ჯგუფი ვინ არის? ესე იგი მოხუცებულები და 6 თვიდან 5 წლამდე ბავშვები. არა ის ბავშვები, რომლებიც რაღაცი დაავადებულები არიან, არამედ ჯამთელი. ეს ჯგუფი გამოყო როგორც რისკ ჯგუფი. პატარა ბავშვს თუ დაემართა ეს ვირუსები, არაფერი ესეთი საშიში არ არის. გრიპზე ალაპარაკი ამ შემთხვევაში, ხო მეგობრებო? და კიდევ ერთი მინდა ვთქვა, რომ ტეტრავაქსინა არის შემოტანილი. რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ 4 კომპონენტი არის შიგ. არის A ტიპის გრიპი, 2 A ტიპი, ერთი მათ შორის ღორის გრიპი, ერთი B ტიპი და მეოთხე არ ვიცი რა არის, არ ჩამიხედია იმაში წელს რა შეიყვანეს, მაგრამ იგივე სატელევიზიო საშუალებებით ისინი აკეთებენ კომენტარებს და იგივე ივანე ჩხეიძეს ჰქონდა რამდენიმე დღის წინ კომენტარი, სადაც მან განაცხადა პირდაპირ ეთერში, რომ წელს არ არის კოვიდი, ანუ კოვიდი არის ძალიან მცირე რაოდენობით და რაც იყო იმასთან შედარებით კლებაში წავიდა მისი რაოდენობა
და არის რინოვირუსი ძირითადად, აი ეს უცნაური ვირუსი, რომელიც ახლა არის და ბევრს არის რინოვირუსი. აი ამ ვაქცინაში არც რინოვირუსი არ არის შეტანილი და არც COVID ვირუსი. ასე რომ რაზე იკეთებთ, რაზე უნდა გაიკეთოთ, რომელ შტამზე უნდა გაიკეთოთ, რომელიც არ არის. იქნება და გააქტიურდეს თუ რა შეასაქმე. და საერთოდ გრიპის აცრა ეს არის ერთ-ერთი, როგორც თავის დროზე სხვათა შორის ტრამპმა თქვა 2016 წელს, ეს არის ყველაზე დიდი აფიორა კაცობრიობის სამედიცინო ისტორიაში და მე ამაში ვეთანხმები. იმიტომ რომ საერთოდ აი ესეთი ვირუსები როგორც კორონა, ესევე ვირუსი გრიპის ძალიან ჩქარა განიცდის მუტაციას და სანამ მზადდება მისი აი ეს საწინააღმდეგო ვაქცინა, ის უკვე არის ტრანსფორმირებული, ან მუტირებული, უფრო სწორად, ეს სიტყვა ახლა ყველამ ვიცით. ეხლა რაც შეეხება კიდევ ერთი უცნაურობა ხდება ჩვენთან, რაც მიხეილ სარჯველაძე მოვიდა მინისტრად, ის გამუდმებით უკვე მე რამდენი შემთხვევა გამოდის რისი უფლებას არ აქვს მინისტრს და აკეთებს პროპაგანდას. გუშინ მაგალითად რამდენჯერმე იყო გამეორებული სხვადასხვა არხებზე მისი ჩანაწერი, სადაც ის ამბობს, რომ არის შემოტანილი ფრანგული ვაქცინა, ტეტრა ვაქცინა და მოუწოდებს, რომ გაიკეთონ და აძლევს გარანტიას იმისი, რომ ეს არის უსაფრთხო და არის ეფექტური. ამის გარანტიას ვერავინ წარმოებელიც კი ვერ იძლევა და ალბათ სარჯველაძეს იმიტომ ერევა და ეშლება ესე, რომ ის არის იურისტი და არ არის ექიმი. ექიმი რო იყოს, ალბათ მეტი პასუხისმგებლობით მოეკიდებოდა ამ სიტუაციას. და კიდევ ერთი მინდა რამე ვთქვა. არის ესეთი სისხლის სამართლის კოდექსში ერთ-ერთი პუნქტი, რომლის მიხედვითაც ინფორმაციის დამალვა არის სისხლის სამართლის დანაშაული. როცა ეს ბატონები და სხვაებიც ლაპარაკობენ ამ ვაქცინების სიკეთეზე და აკეთებენ საომხრივად ამის პროპაგანდას და იძლევიან გარანტიას, რომ ეს არის უსაფრთხო, ისინი ვალდებულები არიან, რომ ამავე დროს ადამიანს მიაწოდონ მათ უარყოფით მხარეებზე და საშიშროებზეც ინფორმაცია. და ბატონმა ავტორმა ბრძანა, ბატონმა იაკობმა, რომ უნდა იყოს ინფორმირებული თანხმობა ასრაზე. არავის არ აქვს უფლება ასრას ბავშვი ან ადამიანი საერთოდ მისი ინფორმირებული თანხმობის გარეშე. ბავშვის შემთხვევაში სრულწლოვანებამდე ეს ეხება მშობელს ან მეურვეს, რომელიც თავის თავზე იღებს ამ პასუხისმგებლობას. და ჩვენი კონსტიტუცია და ჩვენი ჯანდაცვის კანონით ეს არის ნებაყოფლობითი. ანუ ვიმეორებ, ინფორმირებული თანხმობა უნდა იყოს. მაგრამ რა ხდება? მიდის ძალდატანება, ფსიქოლოგიური ტერორი მიდის, როგორც COVID-ის დროს მიდიოდა, ესევე მიდის ახლაც. სკოლის მოწაფეებს, ბაღის მოწაფეებს, განსაკუთრებით ვინც ეხლა მიდის პირველად რომელიღაც სასწავლებელში, ატერორებენ მშობლებს, აბულინგებენ მშობლებს, როგორც პედაგოგები, შემდგომ ისევე ასრილი ბავშვების მშობლები. და აიძულებენ, რომ უნდათ რომ აიძულონ, რომ მათ ასრან თავიანთი შვილები, მაგრამ COVID-მა ბევრს აუხილა თვალები. ბატონო დავით, ყველამ კარგად ნახეთ, რომ ეს იყო დიდი აფიორა. ყველამ ნახეთ შედეგები, როგორი მაღალი იყო სიკვდილიანობა, ყველა კარგად ხედავთ რა ხდება. შემოვიდა ახალი დაავადებები, კონკრეტულად უკვე აღიარებული ტურბოკიბო, ანუ კიბო, რომელიც სხვანაირია და სხვანაირად მიმდინარეობს და ძალიან სწრაფად ვითარდება. ასევე ახალგაზრდების უეცარი სიკვდილი, ასევე თრომბოზები და ასე შემდეგ არ ჩამოვთვლი. ძალიან დიდი არის გარანტიებს რო აძლევს მინისტრი. კი ბატონო. მაშინაც რო აძლევენ გარანტიებს AstraZeneca-ზე, Pfizer-ზე და ასე შემდეგ. კი ბატონო. რატომ აი ხო არავინ არ არის ამას დაჟინდა? ამაში ასახმე ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, დამალვა და ცალმხრივი ინფორმირება. ასე რომ ყველა ვინც ამას ეწევა და განსაკუთრებული აქცენტი ამ კანონში არის ჯანდაცვის მუშაკებზე. ასე რომ ბატონ მინისტრო რო გაითვალისწინოს ეს, იმიტომ რომ ერთშენიერ დღეს შეიძლება ვიღაცამ უჩივლოს მას ამაზე და ის ადვოკატია და უნდა იცოდეს კარგად კანონები. თუ ამ ჩემი გამოსვლის მერე შეცვლიან კანონებს, ეს სხვა საქმეა, მაგრამ დღესდღეობით ეს კანონი ჯერ კიდევ არსებობს. სისხლის სამართლის კოდექსშია. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ უკუჩვენებებს ჩვეულებრივი აცრების CDC-ის, ანუ ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრის ვებსაიტ გვერდზე ოფიციალურად არის ჩამონათვალი გართულებების, რომელშიც 59 ნომრად, იწყება ადგილობრივი შეწითლებიდან და ასე შემდეგ, იქ არის დამბლები, იქ არის ქრონიკული დაავადებები, ბრონჩხვები, უამრავი დაავადება და ბოლო 59 არის ბავშვების უეცარი სიკვდილი.
რასაც აი ახლა წიგნის ავტორი ამახვილებდა ყურადღებას. იგივე იყო ქართული თარგმანი ჩვენთან დაავადებათა კონტროლის ცენტრის ვებსაიტზე COVID-მდე ჯერ კიდე და მე უკვე არ ვიცი დევს თუ არა, იმიტომ რომ წვდომა თავისუფალი აღარ არის აი ამ დოკუმენტთან. ასე რომ ყველაფერი კარგად იცის და დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელებმა, როგორც ყოფილებმა, კარგად იციან ალბათ ახლებმაც, თუმცა ეხლა დაინიშნა ძალიან უცნაური პიროვნება, არა ექიმი, მაგრამ ამირან გამყრელიძის ყოფილი თანამშრომელი და მარჯვენა ხელი ევექსის ერთ-ერთი დირექტორი, ევექსი ბატონ ამირანს ეკუთვნის ვიცით. ასე რომ ის რომ გამყრელიძე სადღაც წავიდა და არ აკონტროლებს სიტუაციას, არის აბსოლუტური მოჩვენებითობა და ბლეფი. ანუ და დღესდღეობით არის კიდევ უფრო რთული სიტუაცია, ვიდრე იყო COVID-მდე და თუნდაც COVID-ის დროს. ჩვენ ხედავთ როგორ გვექცევა პოლიტიკურად ჩვენ საწყავ გაუბედურებულ სახელმწიფოს და როგორ ცდილობენ ჩვენ დაშლას, დანგრევას და გაუბედურებას უცხოური ძალები და აქტორები, არა? იგივე ხდება როგორც პოლიტიკურად და განცხადებებით, იგივე ხდება შეფარულად. ანუ ქართველ გენთან და ქართველ ერთთან ბრძოლა, მეგობრებო, გადავიდა სხვა, უფრო შეფარულ ფაზაში და დონეზე. მაგრამ ყველაფერს ხედავთ. და ერთ-ერთი საშუალება, როგორც ბილ გეიტსი თავიდანვე ამბობდა და საუბრობდა დეპოპულაციაზე, მოსახლეობის, ანუ შემცირებაზე, იგივე მეთოდებით, ვაქცინაციის მეშვეობით ხდება დღეს ეს პროცესები. ძალიან ერჩიან მართლმადიდებლობას, ძალიან ერჩიან ქართულ გენს, და ამას მე მგონი უკვე ყველა ვხედავთ, ბატონო დავით, და მე მინდა მოუწოდო მოსახლეობას, რომ ნურავის იმედზე ნოიქნებით, მეგობრებო, ნურავის ნუენდობით ყველა თქვენ საკუთარ შვილზე იფიქრეთ და მიხედეთ. ყველა თვითონ ჩაერთეთ აი ამ წინააღმდეგობაში. მე არ მოგიწოდებთ რევოლუციას და ბრძოლისაკენ, მაგრამ გაუწიეთ წინააღმდეგობა, რომ დაიცვა თქვენი შვილები. ეს არ ნიშნავს ქუჩაში გამოსვლას, ეს ნიშნავს, რომ ყველა დოკუმენტი, ყველა შემოთავაზება, რასაც გთავაზობენ, მით უმეტეს უცხოელები, უცხოელი ხელმოქმედები, ყველაფერი კარგად აწონეთ. თუ თქვენ ვერ ხვდებით და რაღაცას ვერ აანალიზებთ, დაგვიკავშირდით. ჩვენ რამდენიმე ადამიანია ჩანვართ აი ამ ომში, ხელჩართულ ომში, მაგრამ დამორწმუნეთ გაცილებით მეტნი ვარ მოაზროვნენი და პროფესიონალები. ნუ მოგერიდება ჩვენი შეწუხების. აი ახლა საბედნიეროდ ბატონ დავითს აქვს ოფისი და არის ეს სტუდია, რომელშიც შეგიძლიათ მომართოთ, მოგმართოთ და ყოველთვის მოგცემთ ამის საშუალებას. მე მგონი რომ რაღაც შეიძლება შეკრებებიც გავაკეთოთ, ესეთი საჯარო და ღია თქვენ თუ კითხვები დაგიგროვდებათ, მოგწერეთ კითხვები. თუნდაც აი ამ ვიდეოს ქვეშ, რაშიც ვერ გაეკვევით, ჩვენ ყველაფერში დაგეხმარებით. ჩვენ აი ჯგუფი ჩვენი, ამას ქვია გენოფონდის გადარჩენის ალიანსი, რომელიც ჩვენ შევქმნით 2023 წელს 13 დეკემბერს. ეს არ არის ორგანიზაცია იურიდიული, ეს არის უბრალოდ ნებაყოფლობითი გაერთიანება გონიერი ადამიანებისა, რომლებსაც ტკივა საქართველო, რომლებსაც ტკივა თქვენი შვილები და გვინდა რომ დაგეხმაროთ. რა არის ამის საფასური? ვინ გვიხდის ამას? არავინ ფულად არ გვიხდის, მაგრამ გვიხდიან ის ადამიანები, რომლებიც გვეუბნებიან მადლობას, გვაჩერებენ ქუჩაში, გვირეკავენ, ან გვითვლიან ვიღაცის მეშვეობით და გვეუბნებიან, რომ ჩვენ გადავრჩით, ჩვენ გადავარჩინეთ ჩვენი შვილი თქვენი წყალობით. ეს არის ყველაზე დიდი საფასური, ეს არ არის ბატონო დავით. კი ბატონო. ნამდვილად მე და ჩემი კოლეგები მხოლოდ მაგრამ არა ტყუილს ვამბობ, მხოლოდ არა. ჩვენ ვიწერთ დივიდენდებს ღმერთთან, იმიტომ რომ დღეს თუ ხვალ ყველანი წარდგებით სამსჯავროზე. და თუ კი ვინმე იგროვებს დოლარებს, ვალუტას, ფულს და ქონებას, ჩვენ ვიგროვებთ კეთილ საქმეებს. ყველა გადარჩენილი ბავშვი, ყველა გადარჩენილი ადამიანი, მე ვთვლი რომ ჩვენ ჩაგვეთვლება ღმერთის წინაშე, როდესაც წავდგებით. ეს უფრო მნიშვნელოვანი არის გაცილებით, ვიდრე ის, ანუ ჯიბეერთმა ებრაელმა თქვა ამას წინათ, ჯიბეებიანი კუბო ჯერჯერობით არ შექმნილაო. ასე რომ მე ძალიან კარგად ვიცი, სად წავალ და სად უნდა მოვხვდე და ვისკენ მივყავს ჩემი ცხოვრების ბოლო ნაწილი. ეხლა რაც შეეხება იმას, ბატონო დავით, გუშინ გავრცელდა ერთი ხო, მოგვივიდა, მეგობრებო, რამდენიმე ადამიანისგან ერთდროულად გადმომიგზავნეს წერილი,
რომელიც მე ვერ მივხვდი ვისგან არის, მაგრამ რაღაცა უცხოური ორგანიზაციიდან, რომელიც რიგდება სკოლებში და საბავშვო ბაღებში. ატანენ ბავშვებს და პედაგოგებს და მათ უნდა მიიტანონ და მისცენ რეაგირება. აქ ისევ ფიგურირებს იაშვილის კლინიკა და ბატონი ივანე ჩხაიძე. ბატონო ივანე, ეხლა ჩვენ წავიკითხავთ ამ წერილს და ძალიან გთხოვ დაფიქრდით, რა შეყოფთ თავს. და ჩვენ ამას გავახმაურებთ, ესე არ დავტოვებთ, ძალიან ბევრი რამე შეგრჩათ, თქვენ ბრძანდებოდით საკოორდინაციო საბჭოს ტექნიკური დირექტორი და თქვენ ხელში იყო გადაწყვეტა იმისი, გავიკეთებთ პირბადეებს თუ არ გავიკეთებთ, დისტანციები, დასაფლავება შავი პარკით მოხდება თუ კუბოში ჩაწვენი და ასე შემდეგ და ძალიან ბევრი რამე შეგრჩათ ყველას, მათ შორის თქვენ პირადად და ძალიან გთხოვთ, ეხლა რასაც აკეთებთ, დაფიქრდით, რას აკეთებთ, დაფიქრდით, ვის ღალატობთ, მარტო ერს არა, თქვენ ღმერთსაც ღალატობთ. ალბათ შეიძლება არ დაფიქრებულ ხართ, მაგრამ ჩვენ გაძლევთ შანსს, რომ გამოასწოროთ თქვენი შესწომა. ძალიან გთხოვთ, წაიკითხოთ ეს წერილი. ესე იგი, კორეის რესპუბლიკის მთავრობის და გაეროს ბავშვთა ფონდის უნიცეფის ხარდაჭერით ჩეხეთის რესპუბლიკის კარიტასის პროექტის ესე არის ვაქცინაციის კლებაზე რეაგირება საქართველოში. ვაქცინაციის კლებაზე რეაგირება საქართველოში პროგრამის ფარგლებში ატარებს იმუნიზაციის ხელშემწყობ ჯგუფურ ონლაინ სესიებს, რომელსაც წარმართავს ცნობილი პედიატრი იაშვილის ბავშვთა კლინიკის მთავარი ექიმი ივანე ჩხაიძე. ეს კარიტასი, ახლა რა არის ეს კარიტასი, როგორც მარტო რა არის? ჰუმანიტარული ორგანიზაცია აერთიანებს ეროვნულ კათოლიკურ ორგანიზაციებს 200 ქვეყანაში, საქველმოქმედო ქვეყანაში. დაახლოებით 1894 წელს ახლა. ჩვენ ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები ვიცით. კათოლიკური ცენტრი რას წარმოადგენს და ამხელა მჭიდრო კავშირია მსოფლიო სიონისთან და კი ბატონო, ისევ გავდივართ ვატიკანზე, არა? და ისევ გავდივართ მეგობრებო, მართლმადიდებლობის წინააღმდეგ მიმართულ რაღაც და მართლმადიდებლო ბავშვების წინააღმდეგ მიმართულ რაღაცა ქმედებაზე. გეკითხებით, რა შუაშია კორეა, ან რა შუაშია ჩეხეთი და ჩეხეთში არსებული კათოლიკური ორგანიზაცია კარიტასი. რატომ ადარდებს მას? აი ესეთი პროგრამა რატო აქვს საქართველოში ვაქცინაციის შემცირებაზე რეაგირების პროგრამა. დაფიქრდით მეგობრებო, ძალიან გთხოვთ, თქვენ შვილებს ეხება საქმე, თორე ჩემსას არავინ არ აცრის, დიდია უკვე. თქვენ შვილებზეა საუბარი. რატომღაც უცებ კათოლიკური გაერთიანება, რომელიც რა თქმა უნდა ქველმოქმედების სახით მოქმედებს და თანადგომის სახით დაინტერესდა ჩვენი ბავშვების აცრებმა რატომ მოიკლო და მოუწოდებს ბატონ ივანე ჩხაიძის მეშვეობით, რომელსაც ენდობიან და რომელიც მთელი საავადმყოფო კლინიკის მთავარი ექიმია და ერთ-ერთი ძირითადი აქტორი COVID ფაშიზმის დროს, რაც ჩვენ გამოვიარეთ და ჩვენ ნახეთ მისი ერთგულება ჯანმოს მიმართ და იმ პროექტის მიმართ, რომელიც განხორციელდა საქართველოში და რომელიც ჩვენ ტყავზე გადავიტანეთ და აი ამ ადამიანის მეშვეობით ისინი ცდილობენ რომ მიიზიდონ აი ამ ლექციებზე, რომელსაც ის ჩაატარებს რამდენიმე დღის განმავლობაში, რომ აუხსნან რა არის აცრა, გააკეთებინონ აცრა და დაითანხმონ. ჩვენ რა თქმა უნდა, ჩვენი ჯგუფი ვართ უმცირესობაში. დიდი მადლობა იმათ, ვინც გვენდეთ და ვინც გვენდობა, მადლობა იმათ, ვინც გამოფხიზლით და ძალიან გთხოვთ, რომ იფხიზლოთ ყველამ. ჩვენ ვერ გავწვდებით, მე არ ვიცი თუნდაც დღევანდელი გამოსვლის მერე, აი ამ ლაივის მერე, რას მომიწყობენ, ამიტომ ბევრი უკვე ერიდება ამაზე ლაპარაკს, მაგრამ მეც რაღაც პერიოდი ვიყავი გაჩერებული, ვფიქრობდი, რომ ყველა გამოფხიზლდა და ვიცოდი, რომ ჯანმო რაღაცას დააპირებდა, მაგრამ არ ველოდებოდი ესე მალე და არ ველოდებოდი, რომ ასე ინტენსიურად და ასეთი ოფიციალური პირები ესე პირდაპირ იქნებოდნენ ჩართულები აი ამაში. და ეხლა მინდა ერთი რამე შეგახსენოთ. ტრამპმა და კენედის გავლენით, რა თქმა უნდა,
ბევრი რამე ხდება კენედის გავლენით, მოახდინეს შეიძლება ვთქვათ რევოლუცია მედიცინაში, გადატრიალება. კენედი უმცროსმა ამოატრიალა მთელი აცრების სისტემა და არა მარტო აცრების, ძალიან ბევრი რამე. ტრამპმა კი UNICEF-ი გამოაცხადა, გაეროს ბავშვთა დაცვის ფონდია UNICEF-ი შეგახსენებთ, რომლის რეკლამების ყველგან იყო და ვეჯახებოდით 9 წლების განმავლობაში, მაგრამ როგორც კი ტრამპმა ის გამოაცხადა დამნაშავეობრივ ორგანიზაცია და მავნე ორგანიზაციად და Deep State-ის ერთ-ერთ ძირითად საყრდენად, მაშინვე დაიწყეს მასთან ბრძოლა მთელ მსოფლიოში და გაუქმდა ეს ორგანიზაცია. და ჩვენთან რა ხდება? ჩვენთან ჩამოდის ორგანიზაცია, როგორც წავიკითხეთ ახლა, ეს Caritas-ის, ჩვენთან ივანე ჩხეიძე აწარმოებს, გეგმავს ამ ლექციებს UNICEF-ის ასე ვთქვათ აგიტაციას დახმარებით. ისევ UNICEF-ს ვაღიარებთ და ისევ UNICEF-ის შუაზე დავდივართ. ამ დროს სახელმწიფო და ყობახიძე და პარლამენტის თავმჯდომარე გვიცხადებენ რას? რომ ჩვენ საქართველო ებრძვის Deep States. მერე გვიკვირს, რომ ამერიკა, რომელიც რა თქმა უნდა ლუპაში გვიყურებს, რატომ არ გვაღიარებს, რატომ არ გვეკონტაქტება და სულ არის ამაზე საუბარი. და თქვენ იცით, რომ ჩვენ მქონდა 2 თვის წინ, 3 თვის წინ კონფერენცია, სადაც მივმართეთ ამერიკას, ტრამპს კერძოდ თეთრ სახლს და ვთხოვეთ მათ, რომ გვინდა შეერთება, მიერთება მათ პროგრამაზე. მხარს უჭერთ ტრამპის პროგრამას. მაჰა, გავხადოთ ამერიკა კვლავ ჯამთელი, რომელიც მან კენედის ჩააბარა საპატრონოდ. კენედი არის დღესდღეობით ჩვენი გაგებით ჯამთელობის მინისტრი, თუმცა სხვა დასახელება აქვს ამას. და ისინი ცდილობენ, რომ ყველანაირად დაუბრუნონ ჯამთელობა ამერიკას, გააჯამთელონ და იწყებენ ბავშვებიდან ძირითადად. და უამრავი რამ კეთდება, რაც ჩვენ პრესაში არ შუქდება არანაირად, იმალება და მე რომ უნდა მივწერო ახლა იქ ჩვენმა ჯგუფმა, რომ რა ხდება საქართველოში, რომ მხარი კი დაგიჭირეთ და კი თქვენ მადლობა გვითხრით და ამ მხარდაჭერისთვის და იზიარებთ ჩვენ ინიციატივას, იმიტომ ჩვენ თვითონ მთელ მსოფლიოს უნდა მოედოს ეს პროექტი, ეს პროგრამა ტრამპის. ამ დროს რა უნდა მივწერო? რომ იცით არა, ჩვენ UNICEF-ის შუაზე დავდივართ და ჩვენ ჯანმოდან არ გამოვდივართ, იმიტომ რომ ჩვენ კორუმპირებულ რამდენიმე გაუმაზღარ ჩინოვნიკს ასე უნდა? ან ვიღაცა გაუნათლებელს? ან პირადი ინტერესია, ან განათლების დეფიციტი არის და ცოდნის დეფიციტი. და სამწუხაროდ ესეთი ადამიანები ბატონო ყობახიძე გარშემო ყავდა დანიშნულები ყავთ შესაბამის ადგილებზე, შეუსაბამოზე უпростоრად. გადახედეთ ცოტა თქვენ საკადრო პოლიტიკას. იგივე ბიზინა ივანიშვილი დარწმუნებული ვარ, არ არის საქმის კურსში, ყველანი გართულები არიან დღეს ნაცებ ხოცებს შორის აი ამ ბრძოლით და აი ამ გაუთავებელი პინგ-პონგის თამაშით და ამ დროს მავანი და Bill State-ის, რომელიც კარგად არის მოკალათებული საქართველოში, ამათი საცეცები და ამფსონები ატარებენ ანტიეროვნულ, ანტიქართულ პოლიტიკას, იგივე ჯანდაცვის სისტემის მეშვეობით. ეს რაც მე ვიცი და ალბათ სხვა სისტემებშიც ესევე არიან გამაგრებულები. და კიდევ ერთი მინდა თქვა, როდესაც კენედი რაც შეეხება პარაცეტამოლს. აი პარაცეტამოლზე ძალიან დიდი ის არის დიდი ბუმია და რატომ? იქნებ იმ დონეზე მაინც აუხსნათ, ალბათ აი ხალხი დაბნეულია. კი ბატონო. ან რომ მიიღო ის შემდგომში ცუდად ხო არ იმოქმედებს მის ჯანმრთელობაზე, ან ამის შემდეგ რა ქნა მიიღონ თუ არა. ეხლა მე გეტყვით ერთ რამეს, ცოტა ისე უფრო კარგად რო გაერკვეს ხალხი რაშია საქმე. როდესაც ტრამპმა კენედი დანიშნა ჯანმრთელობის მინისტრად, მან მას მისცა მაშინვე ეს იყო თებერვალში დავალება, რომ ბოლოს და ბოლოს გაერკვია რა არის აუტიზმის მიზეზი. იმიტომ კენედი ამაზე ლაპარაკობდა ჯერ კიდევ, როგორც ბატონმა კობამ თქვა, იაკობმა თქვა, ეს იყო ჯერ კიდევ 2015 წელს განცხადებული კენედის მიერ და მე პირადად მქონდა მასალები და მქონდა მოხსენება ექიმთა კონფერენციაზე არაერთხელ ამ თემაზე. სადაც მტკიცებულება იყო იმისი, რომ ნამდვილად პირდაპირ კავშირშია. მე არ ვამბობ, რომ ერთადერთი მიზეზია, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზია სხვა მიზეზთა შორის, რა თქმა უნდა. და
კენედი მთხოვა მაშინ რომ მომეცი სექტემბრამდე დრო, იმიტომ რომ მტკიცებულებებით კიდე მინდა გავამაგრო და კიდე ერთხელ დავწმუნდე. და განცხადებული იყო რომ 22 სექტემბერს 25 წლის უნდა განეცხადებიან კენედის და ტრამპს აი მაღალი ტრიბუნიდან რომ ნამდვილად ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, ძირითადი არის აცრები. მაგრამ მოხდა ისე რომ 2 დღით ადრე ჯერ კენედის დაუპირისპირდა სენატში რამდენიმე პიროვნება და მოითხოვეს მისი გადადგომა, შემდეგ მოითხოვეს CDC-ის ყოფილმა დირექტორებმა და თემა წამლის მაფიამ ბილ გეიტსს არძინავს, რა თქმა უნდა, მისი გადადგომა და ორმა შტატმა სასამართლოშიც უჩივლა, რადგან მან გააკეთა თავისუფალი არჩევანის, არა ისე როგორც იძულებითი იყო ადრე აცრები, ბავშვების აცრებზეა საუბარი, არამედ არჩევითი, როგორც ახლა ჩვენთან არის კანონმდებლობით. ანუ ინფორმირებული თანხმობით. ამის წინააღმდეგ წავიდა 2 შტატი, რომელიც დემოკრატები მართავენ. და უჩივლეს სასამართლოში ამის ნიადაგზე. ასე რომ ბევრი პრობლემა წარმოიქმნა იქ, მაგრამ 2 დღით ადრე, 22-მდე, მისი სახლის გარშემო იპოვეს ნაღმები. ანუ ვიღაცას დაგეგმილი იყო მისი აფეთქება თავის ოჯახიანად. რა თქმა უნდა, ამან გარკვეული ალბათ ზემოქმედება იქონია პირდაპირ განცხადების გაკეთებაზე. მაგრამ გამოვიდა ტრამპი 22-ში და იქ მთელი აქცენტი გადაიტანა პარაცეტამოლზე, რომელიც ასევე ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს აუტიზმის. და ახლა ახსნი რატომ. მაგრამ სამაგიეროდ აცრებთან დაკავშირებით რაც ითქვა, ის საქართველოში არც ნათარგმნი იყო და არც გაჟღერებული. ანუ ჩვენმა მასმედიამ ვიღაცის, ვინც აკონტროლებს ამ თემას, იმათი ბრძანებით, რა თქმა უნდა, დაფარა ის, რაც ტრამპმა ილაპარაკა აცრებთან დაკავშირებით. და მან გარკვევი თქვა და ეს იყო საათნახევრიანი ინტერვიუ. მან გარკვევი თქვა, რომ ბეკ ჰეპატიტის აცრა, რომელზეც მე ვიბრძვი წლების განმავლობაში, იმ დღიდან ასე შემოვიდა, რომ ეს აცრა აღარ უნდა გაუკეთეს ეკრძალებათ სამშობიაროში მისი გაკეთება. იმიტომ რომ ახალშობილ ბავშვს და ჩვილს ის არაფერში არ ჭირდება. და თავიდან ეს აცრა, როდესაც მოიგონეს 2006 წელს შემოვიდა, დაიწყო მისი გამოყენება, იყო გამიზნული მარტო იმ ბავშვებისთვის, ვინც არის მაღალი რისკის, ანუ ვის დედასაც უკვე აქვს B ჰეპატიტი. სხვა ბავშვებზე ეს არ ვრცელდებოდა. შემდეგ უკვე დაიწყო ეს სუფთა ბიზნეს მომენტი და გავრცელდა ყველა ბავშვებზე და გახადეს სავალდებულო. და იმ ბავშვებს, რომლებიც დედებსაც აქვთ უკვე აწი აი ამ ტრამპის გამოსვლის მერე, გაუკეთება 1 თვის ზემოთ. იმიტომ რომ პირველი 28 დღე დაბადებიდან ბავშვს უნდა დააკვირდნენ პედიატრები, როგორ ვითარდება და შემდეგ გააკეთონ საერთოდ რამე დასკვნები იმ ბავშვთან დაკავშირებით. ანუ პირველი თვის განმავლობაში დასკვნის გაკეთება არ შეიძლება, ეს არის ოქროს წესი პედიატრიაში. შემდეგ უკვე უნდა იყოს ნებაყოფლობითი და 12 წლის ზემოთ გაუკეთეს ბავშვს. ოღონდ ვიმეორებ, ნებაყოფლობით, ვისაც მოუნდება. ეხლა რაც შეეხება იმ აცრას, რომელსაც ძირითადად ემთხვევა, როგორც ამბობენ აცრის აპოლოგეტები, მაგრამ მე ვთვლი, რომ პირდაპირ კავშირშია, ეს არის წითელაწითურა ბაღურას აცრა, რომელიც უკეთდება 1 წლის თავზე ბავშვებს. იქ შეიძლება 2-3 თვე გადაცდეს რაღა ტექნიკური მიზეზების გამო, მაგრამ 1 წელიწადზე როგორც წესი. ესე იგი, და ამერიკაში შედის კიდე ჩუტყვავილად ამაში, ანუ 4 კომპონენტიანია. და ტრამპმა თქვა ის, რაზეც ზუსტად ვლაპარაკობთ მე, აი ბატონი ავტორიც ამ აზრზე არის და ბევრი. მოაზროვნე და დაინტერესებული ამ საკითხით, რომ უნდა გაკეთეს, როგორც ადრე კეთდებოდა 1 აცრა, შემდეგ რაღაც დროის მერე მეორე, შემდეგ მესამე და ასე შემდეგ ეტაპურად. და ტრამპი პირდაპირ ესე ამბობს, მის სიტყვებს ვიმეორებ, რომ მშობლებო, მოგიწოდებთ, ჯობს 4-5-ჯერ მოიყვანოთ თქვენი შვილი კლინიკაში ასაცრელად, ვიდრე ერთდროულად ჩაასხათ იმ პატარა შვილ ორგანიზმში იმდენი შხამი, მომწავლავი ნივთიერება და შხამი, რასაც ახლა უსხამთ. ამაზე მეტი რა უნდა ითქვას. და ეს ამის დაკანონება ხდება. რამდენად მიიღებს ყველა შტატი ამას, ხმა არის ძალიან რთული, იმიტომ რომ ნახევარი შტატები არის დემოკრატების ხელში მოგეხსენებათ და დემოკრატებს მართავს იგივე დიპსტეიტი. დიპსტეიტი, ბილ გეიტსი და ფარმაკომაფია და აცრების მაფია, ეს არის ყველაფერი ერთი ბიგ ფარმა.
ასე რომ ძალიან დიდი ჭიდილი მიდის ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ნიშანდობლივი ის არის, რომ ეს ყველაფერი დაიმალა და არც კი გაიჟღერა. გაიჟღერა მარტო პარაცეტამოლმა და გამოვიდა, რომ ტრამპმა მარტო პარაცეტამოლს დააბრალა აუტიზმი. ამ დროს რა ხდება, რაც შეეხება პარაცეტამოლს, უნდა მიიღონ თუ არა. პარაცეტამოლი არის სხვა წამლები, რომლებიც აი ქიმიოთერაპია მაგალითად, როცა ღებულობ, თავიდანვე არის ტოქსიური, მაგრამ სხვა გამოსავალი არ არის, უნდა მიიღო, ხო? ან რაღაცა სხვა წამალი, იცი რომ პირდაპირ უწერია უკუჩვენებებში, ან გართულებებში რაღაც საშინელება, მაგრამ სხვა გამოსავალი არ აქვს. პარაცეტამოლი არ განეკუთვნება ასეთ წამლებს. იმას თუ კი მიიღებ რაციონალურად მცირე დოზებში, საჭიროების შემთხვევაში, ის ნამდვილად არის ტკივილგამაყუჩებელის და სიცხის დამგდების და არის უვნებელი. ოღონდ ერთი ცალი საჭიროების შემთხვევაში თუ არის სიცხე 39 ზევით ასული და არა 37-ზე და არა წარამარა. მაგრამ იქ რაზე ლაპარაკი ამერიკაში, როცა უკეთებდნენ სავალდებულო ასრებს ორსულ ქალებზე ლაპარაკი იქ. რომ ორსულებმა არ მიიღოთო და არა ზოგადად პარაცეტამოლი. იქ აი ამ სავალდებულო ასრების წინ და შემდეგ რომ არ გავითარდეს სიცხე და პრეტენზია არ წამოაყენოს ადამიანმა, აძლევენ პარაცეტამოლს. ასე რომ და საკმაოდ დიდ დოზებში, აი ამაზეა საუბარი, რომ ორსულებმა არ მიიღოთ ეს პარაცეტამოლი ისეთი რაოდენობით, თორე მცირე რაოდენობით ის სხვა წამლებს კიდევ უფრო ჯობია. თუმცა მე მაგალითად მომხრე ვარ იმით, რომ ბუნებრივი და ხალხური მეთოდებით იმკურნალო გრიპი. ჩანაცვლებით რატომალია ნაცვლებს კიდევ პარაცეტამოლი. ჩანაცვლებით პრინციპში არც ერთი, სითხი დამწევი ანალგინია ვთქვათ. ზოგი ასპირინს ხმარობს, მაგრამ ასპირინი საკმაოდ მავნეა. თუმცა მე ასპირინი მირჩენია, რომ გითხრათ იმას პარაცეტამოლს. ეს საერთოდ ნუროფენი, მაგრამ ნუროფენი ძალიან უცებ აგდებს სიცხეს და ეს ცუდია, იმიტომ რომ როცა ლიზისურად ხდება სიცხის ვარდნა, იმუნიტეტი ითიშება იმ მომენტში და პარაცეტამოლი მაინც უფრო ნელ-ნელა აშვება, აგდებს. და ასე რომ სხვათა შორის აი პარაცეტამოლზე გუშინ გავიდა ჩემი გადაცემა, სადაც ყავდა კლინიკური ფარმაკოლოგი მოწვეული და ძალიან პროფესიულ დონეზე ვჯელობდით. შეუძლიათ ნახონ გუშინ 8 საათზე იყო ხუთშაბათს, ანუ ქართულ ტივიზე, ქართული ტივი, არა ქართული არხი, ოღონდ ქართულ ტივიზე ეს არის 245 არხია თუ არ ვცდები და ქვია მეოთხე განზომილება ჩემ გადაცემას. შეიძლება უკვე YouTube-ზეც არის ატვირთული. იქ არის დაწვრილებითი გაშიფრა, როგორ მუშაობს პარაცეტამოლი. თუ არა შეგვიძლია ამას მერე მიუძღოთ ცალკე პატარა ლაივი. უბრალოდ ხა ძალიან გამიგრძელდა სიტყვა და გადავყლით ამას. ამდენად მეგობრებო, აი ეს წიგნი, გარდა იმისა, რომ უნდა დაეწერა ვინმეს, ჩვენ ვერცერთმა ვერ დავაბით თავი, ვინც გვიცნობს და ვინც გამოვდიოდით, თუმცა სულ ვაპირებთ. და აი ბატონმა იაკობმა გააკეთა ჩვენი გასაკეთებელი საქმე. ძალიან დიდი მადლობა ბატონო იაკობ ამ წიგნისათვის. უზარმაზარი შრომა არის ჩადებული, საოცარი ანალიზია გაკეთებული, ძალიან მარტივი და გასაგებ ენაზეა. და მე დიდი იმედი მაქვს, რომ მაინც გამოსცემ თქვენ. აი ერთი რაღაცას მინდოდა მიმართე ყურადღება ამ წიგნიდან. წერან გადაცემამდე კითხულობდი პირბადეებზე, აქ ადრესი იყვნენ, ქუჩაში გვაჩერებდნენ, პოლიცია ეგრევე გაჯარიმებდა და ერთი ამბავი იყო. და როგორ მოუწოდებდა ამიან გამყრელიძე, რომ ყველა უნდა გაიკეთოთ პირბადეები და ასე შემდეგ. აი აქ რა წერია, ახლა ბატონი იაკობის წიგნში აეროზოლის სახით გამოყოფილი ვირუსებს პირბადე 1%-აც ვერ აკავებს. 95%-იანი ეფექტიანობა მხოლოდ ევროპულ FFP2, ამერიკულ N95 და ჩინურ KN95. 5 შრიან რესპირატორებს გააჩნია და არა სამედიცინო წოდებულ ერთჯერად სამფენოვან პირბადეებს, რომელიც ჩვენთან იყო. ამიტომაც იყო რომ გერმანიაში 2021 წლიდან ეს პირბადეები აიკრძალა და სავალდებულო გახდა FFP2, FFP3 რესპირატორები. მაგრამ ეს ინფორმაცია ჩვენს სამ მუშკეტერად ცნობილ სამეურს თითქოს და არ შეუწყია. ეს მე ამხელა სიცრუეში ამყოფებდნენ ხალხს. საქმე იმაშია, რომ ჩვეულებრივ აი ძალიან საინტერესო მასალებია და გასაგები ენაზეა ეს საუცხო წიგნი. და მე ჩვენ რა გვირჩიეს, რომ ორი პირბადე გაიკეთეთ და ზოგს ამიეკეთა ერთმანეთზე, მაგრამ პრობლემის არს იმაში იყო, რომ
კორონას გამომწვევი კორონას ჯგუფის ვირუსები არიან დაცილებით პატარები, ვიდრე გრიპის ვირუსები, გინდა A ტიპის და გინდა B ტიპის და იმათ ვერ აკავებდა. თუ კი მეტნაკლებად, თქვათ რაღაცნაირად პირველი 20 წუთის განმავლობაში გაკეთებიდან შეიძლება დააკავოს A და B ტიპის ვირუსი. სიდიდის გამო არ გაატაროს ნაწილობრივ მაინც. კორონას შემთხვევაში აბსოლუტურად უმიზნო იყო. ასე რომ ძალიან ბევრი საინტერესო რამ ისე კარგი იქნება თუ ვინმეა ეხლა ხო არის ბევრი ქველმოქმედი და მართლაც კარგი მამული შვილი, ვისაც შეუძლია მაგალითად ეხლა ეს მე ნამდვილად არ შევთანხმებულა ავტორთან, მაგრამ პირადად მე ძალიან გამიხარდებოდა თუ კი ეს წიგნი დიდი ტირაჟით კიდევ ვინმე რომ დააფინანსოს დაინტერესდეს უბრალოდ. ძალიან კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ ფართო საზოგადოებას უნდა ჰქონდეს ეს ოჯახი. ეს კი. ხო და ეხლა იცი რა არის, კიდე ერთი მომენტია, რომ აი ამის გაყიდვის პრობლემაც არის, იმიტომ რომ ბატონ იაკობს არ უნდა რომ შეიტანოს წიგნის მაღაზიებში, იმიტომ რომ 60% ემატება. გაძვირდება გერმეს. და სამჯერ გაძვირდება ფაქტიურად წიგნი და ხალხი ვეღარ იყიდის და ამ კაცის მიზანი არის, რომ ხალხმა წაიკითხოს და თავიდან ჩემთან რომ მოხდა, ჩემთან 60% და კიდე პლუს 500 ლარი უნდა შეიტანო წინასწარ, რატომღაც ვერ გავიგე ერისთვის. ხო და 500 ლარი საერთოდ არ არის. ეხლა გამახსენდა ბოდიში სულ სხვა თემაა, მაგრამ ერთ-ერთმა გორელმა კარგმა ადამიანმა უსვათ ვიტყვი, ნატურალური წვენები დაამზადა. ყოველგვარი შაქრის და ყოველგვარი ასეთი გარეშე გამოწურული წვენი 15 დასახელების და როდესაც დადგა დრო უკვე და უნდა შეიტანოს ჩვენს მაღაზიებში, აი ეს რო არის სპარი, კორიდა და ასე შემდეგ, ხორინავის მოსთხოვეს პირველ შეტანაზე, ესე იგი 15 დასახელების წვენში 150.000, თითოზე 10.000, რო რეგისტრაცია შეეტანა. აღალეგავლო ჩბილად, ვითომ რეგისტრაცია გაიარა. მერე მოსთხოვა 20% კიდევ ამას შექონდა 3.50 ლიტრი წვენი ეს ნატურალური. ამან მოსთხოვა იქიდან 20%. იქიდან და თვითონ თქვა რომ ქსელებში ჩვენ უნდა დავადოთ 7 ლარიო. კიდე იქაც 100% უნდა მოეგო. ამისთვის 20% ამ კაცმა იფიქრა რომ აღარაფერი არ გამოვა, ესე იგი საღამში წავალო და დახურა. აი ასე იხურება საქართველოში ჩანასახშივე ყველა ეროვნული წარმოება და ამიტომაც ვართ აი ამ შავ დღეში და დღეს უკრაინიდან და იმიდან შემოდის პორტოხლის წვენები და ასე თქვა თალება. პორტოხალი მეც ყოფილა უკრაინაში არ მინახავს მე იქ რომ კი ბატონო. და ბატონი იაკობი ჩემთან როგორ მოხდა, როგორ გავიცანი, მოვიდა თხოვა რეცენზიის გაკეთება წიგნზე და რომ შემეფასებია და რედაქტირება. ნუ რომ წავიკითხე წიგნი, ვიყავი აღფრთოვანებული, ამას რედაქტირებას ვერ გაუკეთებს ვერავინ, იმდენად სრულყოფილია წიგნი, უბრალოდ დავწერე ჩემი აზრი რეცენზიის და რეცენზია და ესეთი დეგმა მქონდა, რომ 100 წელი უნდა გამოცო და დავარიგო და მას ესეთი ჩვევა ქონია. ეს არის თურმე მეოთხე წიგნი, ოღონდ სხვადასხვა თემებზეა, ისინი პუბლიცისტური ისინია, კრებულები. ესე 100 წელს გამოცემს და არიგებს თავის ნაცნობებში. და მე რო ეს ნახე, მე უბრალოდ აი მართალი გითხრათ, ვაიძულე რომ გამოეშვა თუნდაც ეს 300 წელი, ნუ მეტი საშუალება არ იყო ალბათ ხა. გამოშვება ცოტა ეს არის, იაფი არ ჯდება. და ნახოთ იქნება ძალიან საინტერესო მე თვითონ ძალიან გამიხარდებოდა ეს წიგნი ყველას რომ მქონდეს ოჯახში. იცი რა, ხო ელექტრონული ვერსია თუ იქნებაო და არ იქნება, იმიტომ რომ ეს არ არის წიგნი, რომელიც წაიკითხე და გადააგდე. ელექტრონული ვერსია დაგავიწყდა მე, არა. ეს უნდა გედოს როგორც სახელმძღვანელო, არ დაგავიწყდეს. და თუნდაც აი დღევანდელი ჩვენი დღე რაზე ჩვენ ვისაუბრეთ ახლა, ტრამპის რეფორმებზე თუ კენედის რეფორმებზე უკაცრავად თუ აი ამ გლობალისტების შემოტევაზე, ამ კათოლიკური ორგანიზაციების და აი ამ შემოტევებზე ეს ყველაფერი ტრიალებს ჩვენ გარშემო არის და იმისაც რომ სიფხიზლე გქონდეს და გონდა გვახსოვდეს რა გადავიტანეთ, ვინ იყო ამის ავტორი და რა ხდებოდა.
ეს სულ უნდა ქონდეს როგორც სახელმძღვანელო იმისთვის, რომ არ დაგვავიწყდეს, როგორც შეხსენება. სამაგიდო წიგნი უნდა იყოს და სხვათაშორის ბევრმა ვისაც მიუტანე, მე ბევრი დავაჩუქე ჩემ ნაცნობებში, ვისაც წერა-კითხვა ვინც იცის და ვინც აზროვნებს, რა თქმა უნდა. თორე ისინი ვინც წერენ, რა გვინდოდა ყველაფერი ვიცოდითო, იმაზე არ არის საუბარი. საუბარი არის გონიერ ხალხზე. საბედნიეროდ საქართველოში ჯერ კიდევ არსებობს, თუმცა აზროვნების დეფიციტი უკვე შეიმჩნევა მასებში. და ზუსტად აი უბრალო ხალხში და დამლაგებლებს რო ეძახიან ზოგიერთები, ზუსტად იმ ხალხში, ზუსტად მრევლში, ზუსტად ეკლესიებში, სადაც მივიტანე, იქ არის ეს კონცენტრაცია იმ ადამიანებისა. და ძალიან მინდა რომ მართლა გამოიცეს მალე კიდე ეს წიგნი და ყველამ წაიკითხოს. ასე რომ გაძლევთ რეკომენდაციას მეგობრებო, წაიკითხეთ, რო წაიკითხავთ, თქვენ ახლობელს მიეცით, წაიკითხოს, ათხოვეთ. ეცადეთ რომ გაავრცელოთ ეს ინფორმაცია. და დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა ყველას. დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველას კიდე ერთხელ, ვინც გვენდობა, ვინც გვისმენს და ითვალისწინებს ჩვენი ნდობა, ჩვენ დამინდობა ნიშნავს თქვენი შვილების გადარჩენას მეგობრებო. ასე რომ ყურადღებით იყავით, დაგვიდექით, გვერდით, არაფერი არ მოგეთხოვებათ. თქვენ ადგილზე, თქვენ სკოლაში, თქვენ საბავშვო ბაღში თქვენ თვითონ ჯერ ერთი მასალები მოგვაწოდეთ, სად რა ხდება და მეორე თქვენ თვითონ გაუწიეთ წინააღმდეგობა აი იმ უმსგავსობას, იმ ხელმოწერებს, იმ ახალ ხელშეკრულებებს. ხო, კიდე ერთი მინდა აქვე ვთქვა. ამაზეც სულ შეკითხვებია. მეგობრებო, ახალი ხელშეკრულებები სკოლებთან რომ არის, ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ, ლაივების ქონდა მე და ბატონ დავით. კიდე ერთხელ ვიმეორებ. ეხლა არის 4-ნაირი ხელშეკრულება. ყველაში არის შეტანილი უმსგავსო რაღაცეები. ზოგში პირდაპირ წერია ის, რაზე ჩვენ ადრე საუბრობდით, რომ ნებას აძლევთ, რომ ჩაუტარდეს პირველი სამედიცინო დახმარება სკოლის ფარგლებში, სკოლის სამედიცინო კაბინეტში და ინფექციური და გადამდები დაავადებების პრევენციის ჩასატარებელი ღონისძიებები. აი, ბევრმა პრევენცია სიტყვას არ იცის, როგორც გაირკვა, იმიტომ რომ მაინც ახალი ტერმინია. ეს არის პროფილაქტიკა. პროფილაქტიკა, პრევენცია ნიშნავს აცრას, სხვა პრევენცია არ არსებობს, მეგობრებო. და არის კიდევ მეორე საყურადღებო პუნქტი. იქ ყველა ხელშეკრულებაში წერია, რომ ნებას აძლევ გაასაჯაროვოს სკოლამ შენი შვილის პერსონალური მონაცემები. ეს ყოველთვის იყო და ეხლანდელებში უკვე წერია და გადასცეს მესამე პირს. ვინ არის მესამე პირი? ეს მითითებული არ არის. რატომ უნდა გადაცეს? ვის უნდა გადაცეს? და თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ ეხლა რომ ჯანმოს მოეწერა ხელშეკრულებას, ხელი ჯანმოსთან, იქ პირდაპირ წერია, რაც ამერიკამ გააპროდეს და რამდენიმე ქვეყანამ, რომ ჯანმოს უნდა გადაცეს ქვეყანამ, რომელიც შედის ამ ხელშეკრულების ხელმომწერთა რიცხვში, უნდა გადასცეს ამ ქვეყანამ პერსონალური მონაცემები და გენეტიკური მასალა. აი, პაზლები თუ დააწყობთ, შეიძლება ხვალ დადგეთ იმის წინაშე, რომ თქვენმა სკოლამ თქვენი შვილის პერსონალური მონაცემები გადასცა რატომღაც ჯანმოს. რატომ, რისთვის და რა მიზნებისთვის გაუგებარია. იგივე იქნება გენეტიკურ მასალაზეც ალბათ. ასე რომ ძალიან ფრთხილად იყავით, ძალიან ყურადღებით იყავით. მე თუ გადავრჩი ამაღამ და მივედი სახლში, კარგი იქნება. მოკლედ, ჩვენი გადაცემა სრულდება. მე ერთს ვიტყვი, ქალბატონო თინარო, ახლა ძალიან უნდა ვიფხიზლოთ. ამ სტუდიაში ყოველთვის გექნებათ საშუალება, რომ მიაწოდოთ ინფორმაცია ჩვენ საზოგადოებას, ვინაიდან უკვე ძალიან გააქტიურდნენ, აი ამ აცრებზე უკვე იწყება, ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვიცეთ საშუალებას ჩვენს მედიკოსებს, რომ პირდაპირ განუმარტო ყოველთვის სასწრაფოდ. იცით რა არის ბატონო დავით, საქმეუბედურება იმაშია, რომ ხალხმა უნდა იაქტიუროს, თვითონ ხალხი. ერთადერთი ძალა არის ხალხი, მე რა ძალა მაქვს, ვინა ვარ, ან ჩვენი ჯგუფი, ან თქვენ ხალხი. უნდა გაიგონ და ერთმანეთში გაავრცელონ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ ხვალ შეიძლება ეს წყარო ჩაგვეხურონ, რო იცოდეთ. იგივე ინტერნეტში. ეს დავამატებდი, რომ ინფორმირებული ადამიანი ძალიან ძნელი გასაფიქრებელია. და ეს წიგნი მიზნად ისახავს სწორედ ინფორმაციის მიწოდებას, რომელი ინფორმაციაც შემოწმებულ გადამოწმებულია და ჩვენთან ეგრეთ წოდებული ფაქტ-ჩეკერს რო უძახიან,
ინდონეს რომ დაუჯერებელი რაღაცები მეც არ მჯეროთ რომ დავად გადავაწყდი ამ ინფორმაციას რომ როგორ შეიძლება მოხდეს მაგრამ ესეც რა არის ამერიკის ფედერალური ბიუროს საგამოძიებო ბიუროს დირექტორი 48 წლის მანძილზე იყო ედგარ ჰუვერი ესეთი ადამიანი 24 წლიდან 72 წლამდე სიკვდილამდე და ეს ხსნის ყველაფერს ჩემს გაუცებასაც და ფაქტ-ჩეკერის გაუცებასაც რომ შეთქმულებო იმდენად შემზარავია რომ ადამიანს არ უნდა დაიჯეროს ისე არსებობა ამასაც რომელსაც პირველი ადამიანი მსოფლიოში ინფორმაციით გაჯერებული იყო მისი ყოველდღიური ცხოვრება. ესეა და ამიტომ თავარია დაიკითხო, გაიაზრო და რა თქმა უნდა. ისაც გამოადგება ხომ კარგი და შესაბამისად უნდა მოიქცეს. ეს არის ჩვენი მიზანი. საჭიროა უნდა გაკეთდეს. არ არის საჭირო. ვერავის არის ძალადობა, ასე ვერ უნდა იმოქმედოს. და სირცხვილია ადამიანი დააშინა რომ სამსახურიდან მოხდა უყლაპერო დაქტოები იქ არ გაგიშვება ავტობუსში არ შეგეშვება ეს მარტო ჩვენთან არ ხდებოდა უარესი ხდებოდა მაგალითად ახალ ზელანდიაში იქ პირდაპირ საკონცენტრაციო ბანაკები აშენდა ჩინეთში ავსტრალიაში კანადაში როდესაც აი რისთვის აშენდა კაციშვილმა არ იცის ჯერ მოკლედ ის გაუგებარი ესე ერთად მოკლედ იმედია რომ ძალიან ხელი ხალხი ვინაც აიგისხავს რა თქმა უნდა მოახერხებათ საკმაოდ კარგად გაიაზროს ამიტომ ამბობ რადგან ცოტა არის გამოშვებული მეგობრებო ერთმანეთს გადაეცით წაიკითხავთ ნუ დადებს სახში მიეცით თქვენ ახლობას რომ ისიც გარკვეული იყოს სამწუხარო ჯერჯერობით კიდევ თქვენ რომ გაიმეოროთ თქვენთან რომ მოგაკითხოთ კი, რუსთაველის 18 ნომერში ყოველ ოთხშაბათობით 18 საათიდან 21 საათამდე. ნუ ჩვენთან დაახლოებით 20-25 წიგნია სულ დარჩენილი. იქნება ხო და ვინც მოვა, კი ბატონო ჯერჯერობით არის. სანამ დამთავრდება. უღრმესი მადლობა ბატონო იაკობ რომ დაგთანხმდით და მოგზავნით გვეწვიეთ ჩვენ სტუდიაში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია და ასევე დიდი მადლობა ქალბატონო თინა, რომ მოგზავნით გვეწვიეთ და ესეც საინტერესო ინფორმაციები მიაწოდეთ ჩვენს მოყოლებს. ხო, მე ისედაც ვაპირებდი ამ ინფორმაციებით მოსვლას და ეს გასახმაურებელია. თუმცა მე დავწერე ასავალ-დასავალში ეს სტატია და რატომაც ლაშამ დაბლოკადა არ გაუშვა. აი ამ ტრამპის გამოსვლა და სიტყვაზე, რატო გაუგებარია ჩემთვის. ეხლა სხვა გაზეთში უნდა ვცადო, რომ ხალხმა ყველა სხვა არ აქვს Facebook და ინტერნეტი. რომ მაინც ბეჭდით ის ნებისმიერ დროს თუ კი აუცილებელია მაშინვე დამიკავშირდებით და პირდაპირ ეთერში გავაკეთებთ. დიდი მადლობა ბატონო თეჯი არ მეპარება მაგაში ჩვენ ყოველთვის კარგად თანამშრომლობდით და ესე რომ ერთ პლატფორმაზე ყველას ვტკივა საქართველოს ყველა ვტკივა ჩვენი ბავშვები და გენოფონდი და ყველა ვზრუნავთ ყველაზე უმთავრესია ბავშვები. კიდე ერთი ვისაც მიაჩნია ქალბატონებო ძვირფასო ქალბატონებო რომ არ არის საჭირო მსგავსი წიგნების წერა ძალიან ვთხოვთ მოიყიდით მაგრამ სხვებს ნუ აბულინგებთ იმ რამდენიმე შემთხვევა ვნახე როცა ვიღაც წერდა რომ მინდა ყიდვა და სხვა წერდა რა გინდა რომ ყიდულობო ცოტა ესეთი უხეში ტონი და ბულინგი და ეს თავს იმართლებდა რომ რა ვიცი მაინცო სხვებს მაინც ვაჩვენებო ნუ ხო მაშინ ცეცხლს და გამყრელს უნდა უსმინო ხო, ნუ უსმენ არა. ეს ლაპარაკი არის იმაზე, ვინც ვითომ ჩვენ მხარეს არის. ვითომ გაღვიძებულებზე თორე. იმაზე ისინი ჯერჯერობით ჩუმად არიან, არიციან. მაგრამ ხმას ვერ სამოიღებენ. ისინი მე ესე ვერ მებრძვიან პირდაპირ. იმა თავიანთი ხალხი ყავთ, ჩვენ რიგებში შემოგდებულები. ზოგი ეთქიმ ბაშობს და ზოგი რაღაც სურათ ურჩევებს იძლევა და პოპულარობას ხდებიან. კარგი, ჩვენი გადაცემა მოკლედ დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.